Erti megreli megobari. Ახალგაზრდობაში ერთი მეგრელი მეგობარი მყავდა, ძღოლი კაცი. ისეთი მეკალთანი იყო, რომ სამეგრელოს ყველა სოფელში ცოლი ჰყავდა და ყველა ქალაქში საყვარელი. ერთ ქალს რო თვალს უპაჭუნებდა, მეორეს ხელებს უფათურებდა. გავიდა ხანი მეგობრობაში, ჩვენ მანძი უმა დაგვაშორა და რაღაც დიდი ხანი არა, მის შვილს შევხვდი. ვიცი გვარზე ხტისო და უარესი მეკალთანი ის ყოფილა. ნუ და მაშინ გამახსენდა, აი, ნუ მოივიდა აზრი მეკალთანის აღსარება. კაცი გონს ვეღარ მოუსულვარ, ქალმა ისე დამნავსაო, მთელი დღე მასტურღიმილით მიპაჭუნებდა თვალსაო, მესვნების ხელვის მორჩილი ვერ გადავდექი განსაო, თვარის ამოსვლის ჟამსაო, კავა გავხადე ქალსაო. ხოევნა კოცნა არ დამაკლო, მესვევლებოდი თავსაო, მისი ალერსით დამტკბარი თავს მიუშვერდი ქვასაო. გარიჟ რაჟი რომ დაგვიდგა, ჩალასას დამამს გავსაო, თვითონ კი შეედრებოდა აბო ბოქრებულ ზღვასაო. გათენდა რისხვა დაკრულვა, მეხივით დამახალაო, საუზმეც აღარ მაღირსა ჯიბე კიდა მიცალაო. სიკაპასე და სიძუნწე არც ერთი დაიზარაო, ქალური ლანძღვა ბუზღუნი ბზესავით მომაყარაო. კარში კინწისქვრით გამაგდო, პერანგის არა მარაო, თან ცოცხი გამომადევნა, ქოქოლაც დამაყარაო. ასეთ დღეში რომ ჩავარდეს, სხვაც ბევრი ჩემისთანაო, იხტიბარს ნუღარ გაიტეხს ქალს ეძიოს სხვაგანაო. მაისის ვარდად ეშვენოს, ნუ დაუჯერებს თვალსაო, ცდუნება ეკლად აუხდეს, ნუ დააბრალებს სხვასაო. და ერთი კიდევ მაინც რაც გვაერთიანებს და რასაც ჩვენ ლოცულობთ, ეს თუ დამრთავთ ორ წუთნებას, დედაენის სადღე გრძელო. ეს ხუმრობა იყო, მეკალთანის სადღე გრძელო, ისა აღსარება. თუ ერს ჩვილად დაებადა, მომავლისა დიდი რწმენა, უღუნებდეს მისა კვანთან, იავნანას ტკბილი ენა. გაზაფხულის დილით გვეგრძნოს სიყვარულის აღმაფრენა, სატრფიალოდ მოგვეხმაროს გენაცვალეს ნაზი ენა. შრომით ბრძოლით გაწაფულთა დაგვეღალოს როს მარჯვენა, ბასრ მახვილად წინ გვიძღოდეს, ჰკა მაგასას მტკიცე ენა. შიბერის ჟამს მიღწეულთა დაგვისუსტდეს გულის სემა, სანუგეშოდ მოგვევლინოს რუსთაველის ბრძნული ენა. რომ დაგვიდგეს შემოდგომა, დოვლათის და შრომის ლხენა, გუგუნებდეს მთებშიც, ზვრებშიც მრავალ ჟამიერის ენა. ქრისტემ გვიბოძოს მშვიდობა და სამშობლოს გადარჩენა, დღე გრძელობდეს ერის ბურჯი, სანუკვარი დედა ენა.